სანჩი ხაიშის ცენტრში კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი ადგილობრივებს შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა ივანიშვილმა სამომავლო გეგმებზე. ისაუბრა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში ხაიშელებს პრობლემების მოგვარებას დაპირდა. თორნიკე კვერენჩხელაძეა ახლა სანჩი, რომელიც დეტალებით ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. თორნიკე, მოგესალმებით და გისმენთ. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა ხაიშის მოსახლეობასთან რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ბიძინა ივანიშვილმა ადგილობრივ მოსახლეობასთან იმ პრობლემებზე ისაუბრა, ძირითადად რომელიც ადგილობრივებს აწუხებთ. კოალიციის ლიდერ შეკითხვებზეც მოუწია პასუხის გაცემა. ადგილობრივებს განსაკუთრებით ხუდონ ჰესის მშენებლობა აწუხებთ და ზოგადად ჰესების მშენებლობა აწუხებთ. ისინი აცხადებენ, რომ თუ მოხდება სვანეთში ამ ჰესების აშენება, მთლიანად ეკოსისტემა შეიცვლება და ეს გამოიწვევს კატასტროფას. გარდა ამისა, ამ ეკოსისტემის განადგურებით ხდება იმის წინაპირობას არსებობს, რომ რამდენიმე სოფელი მთლიანად დაიტბორება. კოალიციის ლიდერმა იმ გადაჭრის გზებზე ისაუბრა, რომლის დროსაც ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში კონკრეტულ გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ბიძინა ივანიშვილმა მოსახლეობას დაპირდა, რომ ხუდონ ჰესის პროექტს აუცილებლად შეისწავლის და სპეციალისტების დასმის შემდეგ გაკეთება განცხადებები. მისი განცხადებით ხუდონ ჰესის დასრულება სორთვეში ისინი ვერ მოახერხებენ, ამიტომ ადგილობრივებს ამის შიში საფუძველი არ აქვთ. ასევე ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც ადგილობრივებს აწუხებს, ეს არის ხეტყის პრობლემა. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ შეხვედრის დეტალები. სიმართლე სიტყვა და სული ხარ არის წვიდა მასე. კი ბატონო. ვიჩობით მოკლედ შიშით ვერ გამოდიდო ყველა ნახევარი ხაიჭი. მარა შიშით. პოლიცია იმის ნაცვლად რომ ხალხს იცავდეს, ხალხის დასადგმას იყენებდა. ყველაფერს ნიცემთ თავის სახელს, აი ამას კიდევით შე. სულცო და გამოიწმინეთ ალბათ. ეხლა რომ პირდაპირ დახმარება რა მეკითხათ, ტელევიზიებია და ისედაც არ შეიძლება პრინციპში მე კანონის დასაც ძალიან მიყვარს. რაღაც ორი თვე გადარჩა. აუცილებლად არც ახურავის პრობლემა გექნებათ, არც ხეთკის პრობლემა გექნებათ. ეს ქალბატონებს რა ხსენო და აქ ვიყავი მომის პერიოდში და სახლე ადამიანებია და რუსის ჯარს ამ ქალბატონის განსხვავებით მე თვითონ შევხვდი და წინ დაუდეგი აქ იყო მომცრო რუსის ჯარი და რა მაინტერესებს ერთხელ და სამუდამოდ თვალების შემდეგ ესე მითხარ საქართველოს საერთოდ კიდე რო წაიყვანდ ეს მომატეს ადამიანობა და მაგარი კაცი ხარ აი მაგარი შეგიძლიათ მისვარ ადამიანობა თვალებში შეხედავთ და გულში შეხედავთ და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყანა უნდა წაიყვანოთ სადაც პროგრესია. ეს არის მარტივი პასუხი. სადაც არის უკეთესი, სადაც საუკეთესოა, ყველა ნორმალური ადამიანი ირჩევს ამას. და დღევანდელი ხელისუფლება რომ იქვეყნის რომ ევროპა მათ არ მოურჩებია. ზვიადის ევროპისკენ ყოთ უგასო. შევარდნაძეც კი ევროპას იძახდა. ყველა ქართველი ევროპას იტოს. რამდენადაც უკეთესი ჯერ კაცობრიობას არაფერი არ მოფიქრებია. უკეთესობისკენ ისრაფის ყველა გონიერი ადამიანი. ეს არის ჩვენი ძალიან მარტივი პასუხი მაქვს მაგრამ ევროპა და ევროატლანტიკურ სივრცეზე უკეთესი დღეს კაცობრიობას არაფერი არ შეუქმნია. რა თქმა უნდა, ჩვენი გზა იქეთ უნდა იყოს და ამას არ აქვს ალტერნატივა. მაგრამ ამავდროულად, როდესაც რუსეთია საუბარი, ჩვენ არავინ არ შეგვიცვლის და არ გადაიტანს და არ გადაიყვანს რუსეთს ამ საზღვრიდან. ჩვენ უნდა მოახერხოთ და ყველა მეზობელთან დავალაგოთ ურთიერთობები. ბიძინა ივანიშვილის მოსვლამდე გაურკვეველი პიროვნებების ორგანიზებით 10-მდე სამარშრუტო მიკროავტობუსი გაჩერდა და ისინი ახდენდნენ მოსახლეობის გადაყვანას. ჩვენ ვკითხეთ, თუ სად მიყავდათ მოსახლეობა. მათი განცხადებით, რელიგიური დღესასწაული კვირიკობა ახლოვდება და ამასთან დაკავშირებით სალოცავში მიდიოდნენ ისინი. თუმცა ჩვენ მოსახლეობას დაუსვით შეკითხვა, რამდენად ხშირად ხდება მსგავსი ფაქტი და რამდენად დაყავთ ასე ორგანიზებულად ისინი რელიგიურ დღესასწაულებზე. ადგილობრივები აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევა არ ახსენდება და ეს პირველია და ისინი უკავშირებენ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ვიზიტს სოფელში. ადგილზე იმყოფებოდა სოზარ სუბარიც და მისი განცხადებით ეს პირდაპირ უკავშირდება კოალიცია ქართული ოცნების ლიდერების ვიზიტს სოფელ ხაიში. რა იყოფა რა უცხოაირამე როცოასთან დაკავშირებით ამ ხელა ის საკირო არის ვერ გავიდე რა ანუ ასე დააყავ ყოველ წელიწადს ვიდ სამყანები არიან კაც როდის უნახია ვინმეს რამ ასე ორგანიზებულად მარშრუტები რომ ჩამოეყენებინათ და მოსახლეობა წაიყვანათ მასიურად სალოცავში ასეთ შემთხვევა მე არ გამეგი არ შარშან და არ წინა პერიოდში შეიძლება იყო მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე გავიგებდი რომ ყოფილიყო ბიზნეს ივანიშვილის ჩამოსვლასთან დაკავშირებით ხელისუფლება მთელსვანეთში დაიწყო მობილიზება და ხალხის წაყვანა თავის ღონისძიებებზე და საერთო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ნათელი მაგალითი სამწუხაროვის არის რომ მარტო ნაციონალები არ აკეთებენ ამას როგორც ჩანს ჩართეს თავიანთი სატელიტი პარტიების ეხლა ერთ-ერთი სოფლიდან დამისკეს რეკვარ თქვა იქ სადაც ჩვენ ვაპირებდით შეხვედრის გამართვას ქრისტიან დემოკრატებმა დაიწყეს თავიანთი დროშების ჩარჯობა ვითომ რაღაც ღონისძიებისთვის მოსახლეობასთან შეხვედრისას ბიზნეს ევანიშვილმა მოახერხა ყველა დასმულ შეკითხვაზე პასუხის გაცემა და ის მოსახლეობას დაპირდა რომ ადგილობრივებს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ აუცილებლად დაეხმარება. კოალიციის ლიდერი კიდევ რამდენიმე სოფელში გეგმავს შეხვედრას და ჩვენ მას შემდგომ გამოშვებებში აუცილებლად დაუბრუნდები და უფრო ვრცელ ვიდეო მასალას შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა სვანეთიდან თორნიკე კვერენჩხელაძე საუბრობდა.